მოგესალმებით აპოლინე სამყაროში. დღეს ძალიან გემრიელი რეცეპტი მაქვს და შემოგთავაზეთ მაკარონის სალათას, რომელიც არის ძალიან მარტივი მოსამზადებელი, უხდება ცხელამი და იდეალურია პიკნიკისთვის. და ამისათვის მჭირდება მაკარონი ფარფლი, რომელსაც აქვს პეპელას ფორმა, მჭირდება აგრეთვე ზეითუნის ზეთი, ბაზილიკი, პომიდორის ჭირი, რომელიც არის ზეთში, ბალზამიკოს ძმარი, მარილიანი ყველი, ნიური, შავი პილპილი და კედარის თხილი, რომელიც შევიძლიათ ნუში ჩაანაცვლოთ. პირველ რიგში მოვხარშავ მაკარონს, რისთვისაც მოვათავსებ მარილიან ადუღებულ წყალში. მაკარონი არ უნდა იყოს ძალიან მოხარშული. შემდეგ დავჭრი ყვალს კუბიკებად. შემდეგ დავჭრი პომიდორის ჭირს, რომელიც არის ზეთში ჩალაგებული. პომიდორის ჭირი შეგიძლიათ ჩვეულებრივი პატარა შერი პომიდორებით ჩაანაცვლოთ. პირველად დავჭრი აგრეთვე ნიორს მედიტერანულ სამზარეულოში ხშირად შეხვდებით. მაკარონი უკვე მოიხარშა და გადაუწურავ წყალს. დავასხავ აგრეთვე ცივ წყალს. შემდეგ გადავიტანე ღრმა თასში და მოვასხი ზეითუნის ზეთი, რომ მაკარონი ერთმანეთზე არ მიეძებოს. შემდეგ მოურიე კარგად და უმეტე დაჭრილი ყველი, პომიდორის ჭირი და ნიური და მოურიე ისევ კარგად. კედარის კაკალი მოვხალე უცხიმო ტაფაზე. კედარის კაკალი შეგიძლიათ ნუშის ჩაანაცვლოთ. კედარის კაკალს განსაკუთრებულ გემოზე მიყავს სალათა. ხოლო ბოლოს მოვაყარე ბაზილიკი, რომელიც ძალიან წააგავს ჩვენს წითელ რეჰანს. შემდეგ მოვაყარე აგრეთვე შავი პილპილი, მოვასხი ბალზამიკო ძმარი და მოურიე კარგად. მარილი უნდა გავუკეთოთ გემოვნებით, რადგან ყველი უკვე მარილიანია. მოურიეთ ძალიან კარგად, რომ ყველა ინგრედიენტი ერთმანეთში თანაბრად გადანაწილდეს. როგორც ხედავთ, ესე მარტივად მოვამზადე გემრიელი მედიტერანული მაკარონის სალათა. მოსინჯეთ, გააკეთეთ. ეს არც თუ ისეთი დროს წაგართმევთ. მე კიდევ მადლობას გიხდით იმისათვის, რომ ჩემთან ერთად იყავით. რეცეპტს აგიტოვებთ როგორც ყოველთვის დაბლა ინფობოქსში.